გორსადა ტენის ეპარქიის წარმომადგენელი მოსახლეობას ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს ოქონობის დღესასწაულში მონაწილეობისკენ მოუწოდებს. მღვდელი გიორგი კარელიძის თქმით, ტრადიციული დღესასწაული დილის 9 საათზე სადღესასწაულო წირვით გორის საკათედრო ტაძარში დაიწყება, რის შემდეგაც მოეწყობა მსვლელობა ქალაქის ქუჩებში. სასულიერო პირები, მგალობლები და მრევლი მიულოცავენ დღესასწაულს მოსახლეობას და იკურთხება ქუჩები. ინფორმაციისთვის, დღესასწაული უკავშირდება ოქონის ხატს, რომელიც მე-12 საუკუნიდან გორის მფარველად მიიჩნეოდა და თამარ მეფის მიერ აშენებულ ტაძარში იყო დაბრძანებული. ხატი 1991 წელს ქართულ-ოსური კონფლიქტის დროს დაიკარგა და 2001 წელს კრისტის აუქციონზე აღმოაჩინეს. ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათი არის ჩვენი ეპარქიისა და ჩვენი ქალაქის მთავარი დღესასწაული, ოქონობის დღესასწაული არის. მსახურება, აღესრულება ოქონის შენებარე საკათედრო ტაძარში, მსახურება საღავლენს მეუფე ანდრია ეპარქიის სამდელოებასთან ერთად და რის მერეც მოკლედ მოეწყობა ქალაქში მსვლელობა, მოკლედ ოქონის ხატით, რომელიც შექმნილი არის იმ დედანის, ესე იგი, პროტოტიპზე და ის დაბრძანებული არის ჩვენთან საკათედრო ტაძარში და აი ამ ხატით იქნება შემოვლა ქალაქისა და დაილოცება ქალაქის სამდელოება ასკურებს წყალს და საზოგადოებას, ანუ ხალხს მიულოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს.